Dres sakithuli saharebisi gavshi. Nachvenebia iudeveli Erizbedi, gansakutrebit ki misi tsinamzgvalebisa. Radganats ghmerti utslelia, igi mudam erti da igive kanonit mokmedebs. Ganvikhilot igi. Erti katsi iqo sakhlis patroni, romelmats gaashena venakhi da ghobe shemoavlo mas. Amotkhara masshi satsnakheli da ashena godoli. Katesse igi mitsat mokmedebs da tsavida. Sahlis upali, anu batoni, ghmerts aghnishnavs, venakhi iudevel ers. Zghude, satsnakheli da godoli venakhisaki, iudevelebze ghmertis zrunvis gamomkhatvel sakhiebs. Zghude aris saghmrtos juli, romelits iudevelebs mietsat. Satsnakheli, samskhverplo. Sakurtkheveli, romelzets ghmertisadmi shezirul mskhverplta siskhli igvreboda. Წინასახე და მომასწავებელი უმჯობესი და უსრულყოფილესი მსხვერპლისა, რომელიც ახლა შეიწირება ქრისტეს ეკლესიაში. Გოდოლი სჯულის კარავია, რომელიც შემდგომში ტაძარმა შეცვალა. ვენახის მოქმედნი ებრაელი ერის პირველი მღვდელმთავრები, მოძღვრები და წინამძღოლები არიან. ვენახის პატრონის უფლის შესახებ წმინდა მახარებელი ლუკა ამბობს: „წარვიდა მრავალთა ჟამთაო.“ რას ნიშნავს ეს? Წავიდა, ანუ დრომისცა ვენახის გაზრდისა და ნაყოფთამოცემისათვის. ეგვიპტიდან ებრაელიერის გამოყვანასთან დაკავშირებულ სასწაულებში, სინას მთის ჟულის დებაში ქანაანში ებრაელიერის დასახელებისას, უფალი თითქოს განცხადებული წინამძღვარი იყო ებრაელიერისა და აღქმის მიერი კავშირი ჰქონდა მასთან. ამის შემდეგ კი განეშორა მათ დროებით და უკვე აღარ ესაუბრებოდა პირისპირ. Არამედ მოთმინებით მოელოდა, როგორ იმოქმედებდა ებრაელერზე საღმრთო რჯული. Როგორ მოიქცეოდა იუდეველიერი თავისი წინამძღოლების ხელმძღვანელობით და როგორ სულიერ ნაყოფს გამოიღებდა იგი. იუდეველებს მიეცათ საშუალება თავიანთი ნებით მიიღოთ საღმრთო ცნებები და აღთქმანი და თავისუფალი ნებით ემსახურათ ღმერთისთვის. Სხვას რას უსურვებს ადამიანს ზეციური მადლი თუ არა იმას, რომ ისინი თავიანთი თავისუფალი ნებელობით აღიშენებდნენ საუკუნო ბედნიერ ცხოვრებას. ხოლო როდესაც მოახლოვდა ჟამი ნაყოფისა, გაგზავნა თავისი მონები მიწათმოქმედებთან, თავისი ნაყოფის მისაღებად, და შეიპყრეს მიწათმოქმედებმა მისი მონები, ზოგს სცემეს, ზოგი მოკლეს, ზოგი ჩაქოლეს. შემდეგ გაგზავნა სხვა მონები, პირველებზე მეტნი, და მათაც ასევე მოექცნენ. Როცა ნაყოფთა შეკრების რთველის დრო მოვიდა, უფალმა თავისი მონები გაგზავნა ვენახის მოქმედებთან. Ეს ნაყოფნი, რომელთაც ღმერთი მოელოდა იუდეველებისაგან, კეთილმსახურებისა და შეურყნელი რწმენის საქმეებია. იუდეველებთან წარგზავნილი უფლის მონები წინასწარმეტყველები არიან. Მათ ნუგეს ცემულთ უნდა დაენახათ იუდეველებში ამაღლებული სათნოებანი, ღირსეული ნაყოფი ღმერთის მზრუნველობისა მათზე. Მაგრამ მხოლოდ წარმართული მანკიერებები ნახეს და ამის გამო ამხილებდნენ მათ. წინასწარმეტყველ სულიერი სრულყოფისაკენ უნდა წაეყვანათ იუდეველნი და ისინი განანათლებდნენ კიდეც მათ გონებას უფრო ცხადი წარმოდგენებით კაცობრიობის მაცხოვრის შესახებ. Მაგრამ სიჯიუტესა და სიძულვილს აწყდებოდნენ იუდეველთა მხრიდან. მათი უმადურობა და სიძულვილი ისეთი დიდი იყო, რომ ისინი იმგვარად ექცეოდნენ ღმერთის სამწამო გზავნილთ, თითქოს საზოგადოებრივი ბოროტმოქმედნი ყოფილიყვნენ. ზოგიერთი მათგანი გვემეს და საპყრობილეში ჩააგდეს, მაგალითად ანანია და მიქია. სხვები ქვებით ჩაქოლეს, როგორც აზარია. მანამდე უფალი პირდაპირ ეუბნებოდა იუდეველებს: „ნაშობნი ხართ მკვლელთა წინასწარმეტყველთანია.“ და იქვე თავის გულის ღმერ წოხლს გამოთქვამდა ამის გამო. მე გიგზავნე თქვენ წინასწარმეტყველებს, ბრძენებს და მწიგნობრებს. ზოგ მათგანს მოკლავთ,
ჯვარსაც ვამთ. ზოგ მათგანს გაშოლდავთ თქვენ შესაძლებლებში და განდევნით ქალაქიდან ქალაქში. ზეციური მეუფის მოთმინება არამოწურულა ადამიანთა ბოროტი საქმეების გამო. Მას შემდეგ რაც იუდეველებმა ხან გააძევეს, ხან მოკლეს ზეციური წარმომადგენელნი, უფალმა ღმერთმა თავისი უსაზღვრო სიყვარულის ყველაზე განსაკვირველი სახე გამოავლინა იუდეველერს. თავისი მხოლოდ შობილი საყვარელი ძე წარმოგზავნა. ზეციური მამის ძე იგავში გვევლინება როგორც საღმრთო ჭეშმარიტების მოწმე. უფალმა იესო ქრისტემ ადამიანთა მხსნელი საზოგადო მსახურება სწორედ იმით დაიწყო, რომ სინანულისა და რწმენისკენ მოუწოდა მათ. შეინანეთ და გწამდეთ სახარება, ასე უქადაგებდა იგი იუდეველებს. Და უხვი ზეციური ნათელი მოიტანა მან ღმერთის ძე მამა ქვეყნად. Რა წმინდა შეურყნელი, რა ამაღლებული და ყოვლის მომცველი მოძღვრება შესთავაზა მან ადამიანებს. Რა ძალმოსილი იყო მისი დამოძღვრა. Და ბოლოს გაგზავნა მათთან თავისი ძე და თქვა: მოერიდებათ ჩემი ძისა. აქ იგავი წინასწარმეტყველებაზე გადადის და იმგვარ წინასწარმეტყველებაზე, როგორც განაცხადებს არამხოლოდ მომავალ საქმეებს, არამედ გულის უღრმეს საიდუმლოთაც. გამოხატავს იმ სამწუხარო სინამდვილეს, რომელიც ამ საუბრიდან რამდენიმე დღის შემდეგ გამოაშკარავდა. წმინდა იოანეს გადმოცემით, აი რა მოხდა სამი დღის შემდეგ. ხოლო მიწათმოქმედებმა, როდესაც იხილეს ძე, თქვეს თავის გულში: ეს არის მემკვიდრე, მოდი მოკლათ იგი და დავეუფლოთ მის სამკვიდრებელს. და შეიპყრეს იგი და გაიყვანეს ვენახის გარეთ და მოკლეს. ხედავთ რა იყო იუდეველთა გულებში. მათ ეშინოდათ, რომ ეს დიდი სასწაულთმოქმედი ყველას თავისთან მიიყვანდა. იუდეველი ერის წინამძღოლებს ეშინოდათ, რომ თავიანთ გავლენასა და მნიშვნელობას დაკარგავდნენ ხალხში, მოაკლდებოდნენ თავისთვის ესოდენ ძვირფას პატივსა და ძალაუფლებას, პირველობას ღმერთის წინაშე. უფალი ხედავს, თუ რად რეალებს თავისი მტრების გულებში. უფრო ცხადად და ღრმად ხედავს, ვიდრე თავად ისინი. სისხლს მოწყურებული თავის მოყვარეობის შეშფოთებას ისინი სამშობლოსადმი სიყვარულით ფარავენ, მაგრამ უფალი განუცხადებს მათ, თუ საკუთრივ რა ხდება მათი გულების სიღრმეებში. იგი ეუბნება, რომ მხოლოდ ანგარებითი მიზნებისთვის გადაწყვეტენ ისინი მის მკვლელობას. ამბოროტ ადამიანებს არც კი აგონდებათ, თუ წინასწარმეტყველთა რაოდენი წმინდა სისხლი დაიღვარა უკვე. იმის ნაცვლად, რომ თავიანთი მამაპაპის ცხოვრებიდან ღმერთის შიში ესწავლათ, ისინი გადაწყვეტენ მოკლან უდიდესი წინასწარმეტყველთა შორის ის, ვისაც თავადვე აღიარებდნენ დიდ სასწაულთმოქმედად. როდესაც მოვა ვენახის პატრონი, რას უზამს იმიწათმოქმედებს? უთხრეს მას. ბოროტებს ბოროტა დაამოწყვეტს და ვენახს გადასცემს სხვა მიწათმოქმედებს, რომლებიც მისცემენ მას ნაყოფს თავის დროზე. მაცხოვარს თავისი შეკითხვა ყველაზე უსამართლო, ყველაზე უსინდისო მსაჯულისათვის რომ შეეთავაზებინა, ისინიც კი ყოველ შემთხვევაში იმის გამო, რომ ბოროტ ადამიანად არ წარმოეჩინათ, თავი უპასუხებდნენ: ბოროტის მოქმედთ სასიკვდილოდ მისცემს, ვენახს კი სხვებს გადასცემსო. წიგნობარნიც ასე მოიქცნენ: იესოს მტრებმა თავადვე წარმოთქვეს საკუთარი თავის განაჩენი, ოღონდ რა თქმა უნდა პირველ ჯერზე ისინი ვერ ხვდებოდნენ, რომ საქმე სწორედ მათ ეხებოდათ. ზუსტად ასე მოიქცა უფალი ღმერთი იუდეველერს. უფლის ჯვარცმამ იერუსალიმის ნგრევა გამოიწვია. იუდეველთა უდიდესი ნაწილი მოაკვდინეს, დანარჩენი ნაწილი მონებად გაყიდეს და მთელ ქვეყნიერებაზე გაფანტეს. წმინდა ლუკა შენიშნავს, რომ ზოგიერთმა მაშინ თქვა: ნუ იყოფინ. ეს ნიშნავს, რომ ამ იუდეველებმა გულის ხმახვეს, თუ ვის ეკუთვნოდა ეს განაჩენი, და ამის გამო შეძრწუნდნენ. ხოლო ყველაზე მეტად იმან შეაძრწუნათ, რომ ვენახი წაერთმეოდათ მათ და სხვა მცველებს, სხვა მთავარდ გადაეცემოდათ. უთხრა მათ იესო: არასოდეს ამოგიკითხავთ წერილში, ლუდი რომელიც დაიწუნეს მშენებლებმა, იგი იქცა თავკიდურად, უფლის მიერ იყო და საკვირველია ჩვენს თვალში. უარყოფილი ლოდი რომ უმთავრესად შეიქმნა, ეს უფლის მიერ აღსრულდა. ამა ქვეყნისკენ მიდრეკილ ადამიანებს არ სურდათ თავმდაბალ და მორჩილ იესოში აღთქმული მესია დაენახათ, და ამიტომ არც ის სურდათ, რომ ღმერთის მკაცრი მსჯავრი მათთვის ყოფილიყო განკუთვნილი. მაგრამ მაცხოვარი მათ ფსალმუნის სიტყვებით ამხილებს და განაჩენს წარმოთქვამს მათი ხვედრის შესახებ. მაშდაე ფარისეველებმა და მწიგნობრებმა უარყონ იესო, მაგრამ ამით ისინი იმას აღასრულებენ მასზე, რომ მესიის გამოანა წინასწარმეტყველები. ისინი უარყოფენ და გადააგდებენ მას, ვითარცა ყოვლად უსარგებლო ქვას,
მაგრამ ღმერთის ნებით იგი შენობის საფუძველში აღმოჩნდება თავსაკიდურ ლოდად, ანუ შემოერთებულ კუთხეში. ამისთვის გეტყვით თქვენ, რომ წაგერთმევა თქვენ სასუფეველი ღვთისა და მიეცემა მოდგმას, რომელიც გამოიღებს მის ნაყოფს. ვინ არის ეს ნათესავი, რომელიც ღმერთის ნებას ყოფს? ნათესავი ჩვენ ვართ, ყოველნი ქრისტიანინი. როცა იუდეველებმა უარყვეს ლოდი ქრისტე, მაშინ მოვიდნენ მოციქულები და მახარებლები და უარყოფილ ლოდზე ახალი ვენახი დააფუძნეს, რომელიც გაიზრდება და ნაყოფს გამოიღებს ქვეყნის დასასრულამდე.